როგორ ბრძოლოთ ჭარბწონიანობას ბავშვებში? ჭარბწონას ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს რა, ეს შეიძლება იყოს დაავადებები ენდოკრინული ხასიათის საპირობითად სიტყვაზე იყოს თქვა დაზიანებული ფარისებრი ჯირკვალი. როცა ფარისებრი ჯირკვალი არ აქტიურობს ხოლმე, ამ შემთხვევაში ბავშვი წონაში იმატებს, მაგრამ შეიძლება გქონია რომ ეს გამოწვეული არის საკვების მიღებით. ამ შემთხვევაში ეს ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითება გახდა მიზეზი ჭარბწონისა. აქ გამოსავალი არის რომ მიზეზი დადგინდეს და მერე პაციენტმა იმკურნალოს. სხვა შემთხვევაში შეიძლება იყოს გენეტიკური მოვლენა. როცა თქვა ჩოვლებიც არიან თქვა წონით დიდები, მაღალი ალბათობით ბავშვიც ასევე იქნება წონით დიდი და ამ შემთხვევაში გამოსავალი არის უკვე ცოტა უფრო განსხვავებული ხასიათისა. რაც შეეხება კიდევ სხვა მიზეზებს, შეიძლება მომატებული კალორიები და ვთქვათ ნაკლები ხარჯვა ამ კალორიებისა ასევე იყოს წონის მატების მიზეზი. წონაში მატება გოგონებში განსაკუთრებით პრობლემური არის, იმიტომ რომ როცა წონა ძალიან დიდია, კანქვეშეცხი მოქსოვში არის ეგეთი ფერმენტი, ამ ფერმენტს ქვია არომატაზა, რომელიც ქალურ ჰორმონებს, როგორც არის ესტროგენები, მათ გარდაქმნის ანდროგენებად. და მე ეს ანდროგენები წეს ხოლმე თმიანობას და ამიტომ ეს მომატებული თმიანობაც ბავშვს აღენიშნება ხოლმე და მე ამას ბავშვი ნერვიულობს, იმიტომ რომ მე იყურება ხოლმე სარკეში განიცდის ხოლმე, იკეტება საკუთარ თავში შევშებას, ამის შესახებ არ უყვება, არც ხობს არ უყვება და მე ეს არა მარტო ვთქვათ ბავშვს თქონავს, ფსიქოლოგიურადაც იკეტება ეს ბავშვი, მე ეს სწავლაშიც აისახება ხოლმე ეს ყველაფერი. ესე არა თქო, ყველა ბავშვი უბრალოდ მათი ნაწილი. მე ეს ჭარბწონის ფონზე ასე ვითარდება ინსულინ რეზისტენტობა, ეს ტიპური თანხლები გართულება მისი და ამის ფონზე მე უკვე ვითარდება საკვერცხლების პოლიკისტოზი. ასე რომ გოგონების შემთხვევაში, როცა წონის ნამატი საკმაოდ მკვეთრია, ჩემი რჩევა იქნება, რომ ასეთი ბავშვი აუცილებლად მივიყვანოთ პედიატრთან და ენდოკრინოლოგთან. ყოველთვის გავითვალისწინოთ ოჯახის წევრების ჰაბიტუსს, ეხლა თუ სხვაზე გენეტიკაში ბავშვის ყველა დიდი ყავს თქვა წონით და რაღაცა და მან ეს მემკვიდრეობით მიიღო, ესეთი მემკვიდრეობა ნაკლებად თუ გამოიწვევს ჩამთვლის პრობლემას, მაგრამ თუ ბავშვი თქვა ახალი ჩვეულებრივი წონისა იყო და ეხლა უცებ აიყარა წონაში და მოიმატა, ეს ყოველთვის საყურადღებოა და ამ შემთხვევაში იქნებს აუცილებლად მიმართოთ.